ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ დარჩენილში ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ადგილობრივი ოფისი გაიხსნა. გახსნის ღონისძიებაზე მხარდამჭერებს ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარემ თინა ბოკუჩავამ, გაერთიანების ლიდერმა გიორგი ვაშაძემ და გიგი წერეთელმა მიმართეს. მათ საარჩევნო გეგმებზე ისაუბრეს და მოსახლეობას აქტიურობისკენ მოუწოდეს. ახსენით ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ოფისი, სადაც უამრავი ადამიანი იყო მოსული, რომელიც ელოდება გამარჯვებას, რომელსაც მოვიტანთ ჩვენი ერთიანობით 26 ოქტომბრის ისტორიულ არჩევნებზე, სადაც არჩევანი არის ძალიან ცხადი. კეთილდღეობა ევროპაში ან სიღატაკე იზოლაციაში.